მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ. აი ესეთი ძალიან ძალიან საჭირო ინფორმაციები და ამ ინფორმაციები თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული, ან პირიქით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშია ლენორმანი და დღეს მოგაწოდებთ ინფორმაციას ლენორმანისგან, თუ როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში, რასაც ჯერ წარმოდგენაც არ გაქვთ. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. ნახოთ აბა. როგორ ხედავთ ლენორმანი, თქვენ ეხლა, მოდით შევეკითხოთ, ეხლა როგორ ხედავთ, აბა ნახოთ. ეხლა როგორ ხედავთ? ეხლა ხედავთ კმაყოფილს უფრო ფინანსური მიმართულებით და ვნახოთ აბა პირად ურთიერთობებში თუ ხართ ესეთი კმაყოფილი როგორც ფინანსურად. პირად ურთიერთობებში ცოტა დაულაგებელი გაქვთ ეს ურთიერთობები და უფრო მეტად ლაპარაკში ხარჯებით, ვიდრე ურთიერთობა გაქვთ. ხო, რაც შეეხება ფინანსურ ურთიერთობას, იცით რა, ეს გარკვეულწილად მოქმედებს თქვენ პირადულ ურთიერთობაზედაც. როცა ფინანსურად არ არის ადამიანი კარგად, ხო? და ეს არის ძალიან ეკონომიურად, ასე რომ უჭირს და რაღაცა, ეს პირდაპირ აისახება პირად ურთიერთობაზედაც. აქ თქვენ შემთხვევაში მშვენიერი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, ამ ხრივ დამშვიდებული ხართ. ეს არის პირველი ვარიანტისთვის. და აი ნახეთ, საუბრები, მხოლოდ საუბრები პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს ეხლა ესე ხედავთ თქვენ ლენორმანი. მოდით ეხლა ვნახოთ. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში? როგორ შეიცვლება? რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან, ან შეიძლება ვიღაც. ვნახოთ. აი აქ ჩანს რაღაცა წარსულში მიდის თქვენი უსიამოვნება აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. შეიძლება ამ უსიამოვნებას გააყოლოთ კიდევაც ეს პიროვნებაც და წარსულში გაუშვათ აი ამ კონფლიქტთან და ამ უსიამოვნო აი ამ ურთიერთობებთან ერთად. აი ნახეთ, შეიძლება ითქვას, რომ აი ერთგვარი დისკომფორტი გაქვთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. კი ბატონო, როგორ არა, გრძნობები იყო ყველაფერი, მაგრამ გაფუჩდა ეს ურთიერთობა, აი აიმღვრა, რაღაც გამოჩნდა კიდე რაღაცა დამატებითი, ასე ვთქვათ, აი წყალქვეშა დინებები, ესმით, აი ამ პიროვნების რაღაცა ისეთი თვისებები, რომელსაც ადრე ვერ ატყობდით, ვერ გრძნობდით ამ პიროვნების, აი ამ რაღაცა ამ უცნობ თვისებებს და ეს ყველაფერი თქვენ გაიგეთ, ამოიცანით, აი ამ ურთიერთობაში მან გამოამჟღავნა ეს ურთიერთობა. და აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ, აი ამ აქედან გამომდინარე. მიწერ-მოწერის დონეზე გაქვთ ეხლა ამ ეტაპზე მიწერ-მოწერა და როგორი ხასიათის მიწერ-მოწერა ეს? მისი მხრიდან თითქოს მას უნდა შერიგება, ისევ უნდა დაბრუნება, მაგრამ თქვენ უარს ამბობთ. მოდით ახლა ვნახოთ აქედან გამომდინარე, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება, პირადი ცხოვრება. ვნახოთ, როგორ შეიცვლება პირადი ცხოვრება. პირადი ცხოვრება თქვენ თვითონ, ესე იგი, ცვლით თქვენი ნებით ამ თქვენს პირად ცხოვრებას. ამ შემთხვევაში თქვენი ნებით ხდება და აი ნახეთ, თქვენი ნებით ხდება თქვენი პირადი ცხოვრების შეცვლა და დამშვიდება, სულიერად მშვიდდებით. თითქოს რაღაც ტაიმ-აუტი გინდათ აიღოთ, აი ამ ურთიერთობის მერე.
რაც სამხრივად თქვენი მხრიდან ამთავრებთ, უსვავთ წერტილს და ვნახოთ ამის მერე როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება. თქვენი ცხოვრება რაღაცა პერიოდი იქნება, სტაბილურობა და ეს სტაბილურობაც მოგწინდებათ და აი ნახეთ ამის მერე უკვე ჩანს თქვენი დაოჯახება, ძალიან ისეთი მოულოდნელი. ვნახოთ აბა ამ დაოჯახების მიღმა ვინ ჩანს. ამ დაოჯახებასთან დაკავშირებით აი ეს უკვე გამოჩნდა თქვენი მომავალი, რაზედაც წარმოდგენაც არ გაქვთ. ამ დაოჯახებასთან დაკავშირებით ჩანს გზა, რომელიც აი ერთგვარი ახალი აღმოჩენა იქნება თქვენთვის. თითქოს რაღაცა გასაღებს არგებთ, რაღაც თქვენს ცხოვრებას, რაღაც ახალ კარებს აღებთ და აი ეს ახალი გზა იქნება ბედნიერების მომტანი თქვენთვის. მოდით ვნახოთ ეს ახალი გზა როგორი იქნება თქვენთვის, რაზედაც წარმოდგენა არ გაქვთ. ყველაფრისგან თავისუფალი, ყველაფრისგან აი ეს ცუდი რაც იყო თქვენ ცხოვრებაში, ყველაფერი გადის და რჩება მხოლოდ სიკეთე, ბედნიერება და დაწყვილება. აი ნახეთ, გაძლიერება. ეს არის სტაბილური ბედნიერება. ეს სადღაც აი ახლო მომავლის პერსპექტივა. ახლო მომავლის, აი თქვენი გაძლიერება ჩემო კარგო და თქვენი პარტნიორი როგორც თქვენს გვერდით. ეს რაც შეეხება ესე იგი, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ რაიდერსაც. არა, რაიდერს კი არა, აი ამ დიდ ლენორმანს, ეს არის ჩემი კეთილი დასტა, რომლიდანაც ყოველთვის კარგი პროგნოზები მოდის. მოდით ვნახოთ დიდ რაიდერს, დიდ ლენორმანს შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს აი ამ რაღაცა სიახლეებს, რაზედაც თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ. აბა ვნახოთ, რა სიახლეები შეიძლება მოხდეს თქვენს ცხოვრებაში უახლოვეს პერიოდში. აი ნახეთ, ეს არის გზა ჯვარედინი, რომელიც ესე იგი გზის გასაყარია, ძველი ცუდი მიდის წარსულში, ხოლო ახალი ბედნიერება, აი ნახეთ, იგივე გასაღები ბედნიერებასთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ქორწილის ტოლი, რაღაცა დიდი ბედნიერება და სიხარული მოდის თქვენს ცხოვრებაში სიახლეების სახით. აი ნახეთ, ახაც დაწყვილება ამოვიდა, საოცარი არ არის. იგივე წეროები ამოვიდა, რაც აქ იყო. იგივე ინფორმაცია დაადასტურა აი ამ დიდმა ლენორმანმაც. ესე იგი, აქედან გამომდინარე, დასკვნა გავაკეთოთ, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. შეიძლება აი ასე. ასეთნაირად, ყველაფერი ცუდი წარსულში დარჩება და ახალი სიახლეები მოდის თქვენს ცხოვრებაში, დაწყვილება და ახალი გზა. აი ზუსტად იგივე კომბინაცია განმეორდა ამ დიდ ლენორმანში. ეს არის პირველი ვარიანტისთვის, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი რა სიტყვის აბა. მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია იქნება, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოვეს პერიოდში. მოდით ვნახოთ, როგორ ხედავთ ახლა ლენორმანი თქვენ. როგორ ხედავთ ახლა, აბა ვნახოთ. ახლა ხედავთ აი ასეთნაირად, რომ არც იქ ითხართ, არც აქ ეთხართ, რაღაცა სიახლეების მოლოდინში ხართ, ელოდებით რაღაცა სიახლეებს, აი განსაკუთრებით პარტნიორთან დაკავშირებით.
და აი ამას აი ნახეთ პარტნიორთან დაკავშირებით და ურთიერთობასთან დაკავშირებით. მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ ახლა სადგან ამავცოთ ახლა ეს თემა. მეორე ვარიანტი. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? ნახოთ აბა როგორ შეიცვლება, როგორ ხედავს პატარა ლენორმანი ამას. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს მომავალში? რაღაცა სიახლეების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. ძალიან კარგი სიახლეების ჩქარობს რაღაცა. რაღაცა ჩქარობს და ისე თქვენ რომ წარმოდგენა არ აქვთ, ისეთი რაღაცა შემოდის თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა კარგი. კარგი და ამავე დროს აი სტაბილური, იცით, სტაბილურად კარგი. მოდით ვნახოთ აბა რა არის ეს კარგი. რა უნდა იყოს ეს კარგი, ვნახოთ აბა. ხო, ეს არის თან გამაფრთხილებელი არგანიც ამოვიდა. თან გაფრთხილებთ. აი ამ კარგთან დაკავშირებით, რაც კარგით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს გამოიწვევს ლაპარაკს, მითქმა მოთქმას. შეიძლება მოშურნე ადამიანებიც მოგიმრავდეთ. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით. ეს იქნება ერთგვარი გასაფრთხილებელი, აი ეს გამაფრთხილებელი არგანი, რომელიც თქვენ გაფრთხილებთ ამასთან დაკავშირებით, რომ ფრთხილად იყოთ, რომ ასეთი ადამიანები თქვენს ირგვლივ გაჩნდებიან. აი, უნდა იყოთ თქვენ ფრთხილად ჩასაფრებული. და აბა რა მიმართულებით იქნება კარგი ამბავი ეს? რა მიმართულებით? აი რაღაც სიახლეების პერიოდია. გასაღები ამოვიდა და ეს გასაღები რასთან დაკავშირებით არის? უფრო ფინანსური მხარე გაინტერესებთ თქვენ? ფინანსები ამოვიდა აქ. ფინანსები, სტაბილური ფინანსები, სამსახური. სამსახური თქვენ. თქვენ ახლო მომავალი, აი ესეთია, ნახეთ, ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ხართ. აბა თქვენი პირადი ურთიერთობები მაინტერესებს, პირადი ურთიერთობები. აი ნახეთ, პირადი ურთიერთობებიც აი ასეთი ამოვიდა ახლო მომავალში. გამოჩნდა თქვენი პირადი ურთიერთობებიც, მოკლედ. ძალიან კარგი, მაგრამ ფინანსურად უფრო გიმართლებთ. მინდა გითხრათ, ფინანსურად. ძალიან გიმართლებთ ფინანსურად და მინდა გითხრათ, რომ აი ახალი რაღაცა გამოსავალი ჩანს, ახალი გზები. და რაღაცა სინათლე აი ამ ახალი გზიდან. დიდი წარმატება, დიდი სიხარული, დიდი გამართლება. და გარკვეულწილად დაწყვილებაც. და ეს რამდენად ჩანს ეს პერსპექტივაში დაოჯახება, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა. ხო, დაწყვილება ჩანს, პარტნიორული რაღაც ესეთი ურთიერთობა ჩანს. მაგრამ ეს უკვე ძალიან ისე ფართო თემა და კიდე ვითხოვს და ითხოვს კიდე ვარკანების ამოღებას. მოკლედ რომ გითხრათ, აი ძალიან კარგი გამონათება ჩანს, სიახლეების სტაბილური კმაყოფილება, აი კაი ხანი, რამდენიმე წელი იქნებით ძალიან სტაბილურად კმაყოფილი აი ამ რაღაცა ახალი სიახლეებით. ეს სიახლეები ეხება უფრო ოჯახს, ფინანსებს, აი რაც თქვენ გაინტერესებთ, გესმით? რაც თქვენ გაინტერესებთ. იმდენად რომ აი მოშურნე ადამიანებიც კი გაგიჩნდებათ, იმდენად კარგად წამოვა თქვენი საქმე. ეს იყო მეორე ვარიანტისთვის. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა ეს დიდ ლენორმანსაც, რამდენად დაადასტურებს აი ამ ინფორმაციას. დიდი ლენორმანი როგორ ხედავს, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? დიდი ლენორმანი. როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? აი ნახეთ, აქაც ამოვიდა. აქაც ამოვიდა მრავალმხრივი კმაყოფილება, მრავალმხრივი, გესმით? ფინანსური, ეს იქნება პირადით, საქმიანობა, სამსახური, მუშაობა, ფინანსები, აი რა ვიცი, აი ყველანაირად. სიყვარული და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, არის აქ პრობლემაც, რომელიც გამოჩნდა უსიამოვნების სახით.
არ არის გამორიცხული ეს. აი ნახეთ სტაბილურობა ამოვიდა აქ. სტაბილურობა, ინფორმაცია, ინფორმაცია, რომელსაც თქვენ მიიღებთ, მიიღებთ აი ამ ფინანს კი არ კმაყოფილები რაღაცა აი ესეთი ინფორმაციის თაობაზე, რომელიც ძალიან დიდ კმაყოფილებას მოგვრით. აი ნახეთ, გზად ჩანს თითქოს გზა, თითქოს უნდა გაემგზავროთ სადღაც. აი ეს გზა, აბა რას მოგიტანთ თქვენ? რას მოგიტანთ აბა ეს გზა? ეს გზა, აი ნახეთ, რას მოგიტანთ? მშვიდობას და რაღაცა ახალს, წარმატებას, მრავალმხრივ წარმატებას. და ეს გზა მოგიტანთ კიდევ და კიდევ რაღაცა, აი თითქოს რაღაც ახალი არხები იხსნება, ახალი არხები, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატება და მეტი წარმატება მოდის თქვენკენ. ძალიან კარგი ინფორმაცია, აი ძალიან კარგი. ესე იგი, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში? აი ასე. აი ასე კარგად შეიძლება შემოკარგო. პირველი ვარიანტიც კარგი იყო და მეორე ვარიანტიც უკეთესი კიდევ. ძალიან მიხარია. მაგრამ კიდევ გეუნებით ფრთხილად იყავით მოშორნი ადამიანებთან. ამისათვის ძალიან კარგია ლოცვები. სანთლის ანთება, ისე რომ სანთელი არასოდეს არ მიატოვოთ მარტო რომ ხანძარი არ გაშდეს, სანთლის ანთება და საქმეველის აღჩოლება ბინაში, რომ დაცულები იყოთ ნეგატიური ძალებისაგან, ჯადოსგან, ავითვალისაგან, შურიანი ადამიანებისგან, წამოსული აი ამ ნეგატიური ენერგიებისგან, რომ იყოთ დაცული. აი ესე იმოქმედეთ. და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო ჩვენი ინფორმაცია, ამასთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება თქვენი ცხოვრება უახლოეს პერიოდში. აი ასე შეიძლება, კარგად შეიძლება ჩემოკარგებო. გისურვებთ სულ ესე კარგად ცხოვრებას, მშვიდობიანად, წარმატებულად, ჯანმრთელად და პირად ცხოვრებაშიც გაგიმართლდეთ, კარიერა, ბიზნესშიც და ყველაფერში. და არ დაგავიწყდეთ ლოცვა, ვინაიდან ყოველგვარი სიკეთე ეს არის ღვთის მადლი. 10 თეთრიც რომ ვინმემ გაჩუქოთ, ესეც ღვთის მადლია და ყველაფერზე უნდა გამოვხატოთ მადლიერება. მადლობა ღმერთს ამისთვის. მადლობა ღმერთს ყოველი დღისთვის. მადლობა ღმერთს ყოველი თეთრისთვის და ყოველი ლარისთვის. მადლობა, მადლობა, მადლობა. რაც უფრო ხშირად გამოთქვამთ მადლიერებას ღვთის მიმართ და სამყაროს მიმართ, უფრო მეტი წარმატება წამოვა თქვენკენ. უფრო მეტი და უფრო მეტი. ასეთნაირად შემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი საუბარი დასასრულს მივახლოვდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ და ჩემი ტელეფონის ნომერი და ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა და მე შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დამიმესიჯოთ, რომელი აპლიკაციაც გეხერხებათ, გაწყობთ და ვიდეოს არის საშუალებით გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად აროს კარდი თქვენსავე წინასწარ შედგენილ შეკითხვების საფუძველზე. ხომ გესმით, ამ შეკითხვებზე თქვენ მიიღებთ პასუხებს აროდან. თქვენ ამ შეკითხვებით იქნებით, ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული კიდევ და კიდევ. სულ ვიმეორებ აი ამას, ამ მშვენიერ ფრაზას და მინდა გესურვოთ ღვთის ფარველობა ჩემო კარგებო და მომავალ შეხვედრამდე.